მეცნიერების პოპულარიზაციის მიზნით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ახალ პროექტ მეცნიერების კალენდარი 2021 იწყებს, რომელშიც გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტიც ჩაერთო და მიმდინარე წლის სექტემბრის ბოლოს სასწავლებაში ჰორიზონ იუროფის საგრანტო ოფისი გაიხსნება, რომელიც მეცნიერების პოპულარიზაციის პროგრამის ფარგლებში დაიწყებს ფუნქციონირებას. აღნიშნული პროექტის ფარგლებში გორის უნივერსიტეტს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ნუნუ მიცკევიჩის სფეროში ჩართულ ადამიანებთან ერთად სტუმრობდა. ვიზიტის ფარგლებში უნივერსიტეტის სივრცეში ჰორიზონ იუროფის საგრანტო ოფისისთვის გამოყოფილი კუთხე მოინახულეს. Გორის უნივერსიტეტში უკვე იქნება სივრცე, სადაც საგრანტო ოფისი მოეწყობა ევროკავშირის სამეცნიერო პროექტების მოსამზადებლად და ეს ჰორიზონტი, რომელიც თბილისის გარდა მოიცავს რეგიონულ საუნივერსიტეტო ქალაქებს, მათ შორის უკვე მოინიშნება რუქაზე გორის უნივერსიტეტიც, როგორც სამეცნიერო სივრცე მკვლევართათვის საგრანტო განაცხადების მოსამზადებლად. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პატრონაჟით გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში ძალიან მალე გაიხსნება ჰორიზონ 2020-ის რეგიონული ოფისი. ეს ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის სივრცეში თუ კი რაიმე საგრანტო კონკურსებზე წვდომა შესაძლებელია მეცნიერთა მხრიდან, ჩვენ გვექნება ამისი სრული შესაძლებლობა. ეს უკვე რიგით მეცხრე ოფისია და ყველა სასწავლებელს მოიცავს აბსოლუტურად და ჩვენ მიქსელის ნაწილი გავხდებით, რომელიც ქსელიც იქნება პირდაპირ ასე ვთქვათ დაკავშირებული ევროკავშირის პატრონაჟით განხორციელებულ სამეცნიერო კვლევებთან.